ტექნიკური დათვალიერების პირობები კიდევ უფრო გამკაცრდება. თუ მოქალაქეები სავალდებულო პროცედურას თავს არ იდებენ, გაზრდილ ჯარიმებს გადაიხდიან. თუ მანამდე მძღოლებს ერთჯერადად 50 ლარიანი ჯარიმა ეკისრებოდათ, ახლა დარღვევის გამოუსწორებლობის შემთხვევაში ყოველთვე გაზრდილი ფინანსური სანქციები დაეკისრებათ. საკანონმდებლო ცვლილებების მიზანი ტექნიკურად ავტომობილების დროულად გამართვის უზრუნველყოფა. სტატისტიკის მიხედვით ტექნიკური ინსპექტირებისთვის თავის არიდების შემთხვევები საკმაოდ ხშირია, რაც ავარიების მაჩვენებელზე და ეკოლოგიურ მდგომარეობაზე აისახება. ინსპექტირების ვადების დარღვევაზე ჯარიმები მკაცრდება. მძღოლები ცენტრებში შემოწმების გავლელობისთვის ისევ 50 ლარით დაჯარიმდებიან, როგორც ეს დღეს მოქმედი კანონმდებლობითაა. თუმცა თუ კი მანქანას ინსპექტირებაზე ერთი თვის ვადაში არ მიიყვა, განმეორებით შემთხვევაზე 150 ლარით დაჯარიმდებიან. ხარვეზის მომდევნო თვეებში გამეორება სანქციის ზრდას გამოიწვევს და ამ თანხამ შესაძლოა 500 ლარს მიაღწიოს. საბოლოოდ კი კანონი მართვის მოწმობის 6 თვით შეჩერებას ითვალისწინებს.